უხსოვარ დროს უფალი განურისხდა ბაბილონის გოდოლის მშენებელ ერთ ენაზე მოლაპარაკე გაამპარტავნებულ ადამიანებს, რომლებსაც სწორედ იმ ერთადერთ ენაზე დაეგეგმათ ცამდე აზიდული კოშკის მშენებლობა და ღმერთის სამყოფელამდე აღწევა. რა კი ეს საქმე წამოუწყიათ, ესენი ყველაფერს გააკეთებენ, რასაც განიზრახავენ. Ენას ავურევმათ, რომ ვერაფერი გააგებინონ ერთმანეთსო, უბრძანებია უფალს და დაუჯია ადამის მოდგმა. Აურევია მათთვის ერთადერთი ენა და დედამიწის ზურგზე გაუფანტავს ისინი. Გამოხდა ხანი და ისევ უფალმა მიუტევა, ისევ უფალმა შეუნდო სხვადასხვა ენაზე მოლაპარაკე ადამიანებს კადნიერება და ენის კეთილშობილი მსახურები. Თარგმნელები და თარჯიმნები გაუგზავნა მათ. Თანაც უაღრესად საპატიო მისია დააკისრა, ერთმანეთთან დაეკავშირებინა ენის უცოდინრობის გამო გათიშული ადამიანები. Დაუღალავმა მისიონერებმა მართლაც პირნათლად შეასრულეს ადამიანების, ხალხების, კულტურების დაკავშირების და დაახლოების მისია. Მოგესალმებით, თქვენ უყურებთ და უსმენთ იმედს. Ეთერშია შემდეგი გაჩერება. Დღეს ამ კიდევ ერთხელ ამ სიტყვას ვიხმარ, უაღრესად მნიშვნელოვანი და კეთილშობილური მისიის განხორციელებელი, ერთ-ერთი განხორციელებელი, ზოგადად ადამიანთა და კულტურათა, კონკრეტულად კი ქართულ, იაპონურ კულტურათა მაკავშირებელი, თარგმნელი, ენათმეცნიერი, ქართველოლოგი, ბატონი იასუჰირო კოჯიმა არის ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. Სანამ დავიწყებ, ორ პატარა შეკითხვას დაგისვამ, იმიტომ რომ იაპონია თავისი თავაზიანობით განთქმულია და რამდენადაც მე ვიცი 4 დონე აქვს ენაში თავაზიანობის გამოსახატავი და ქართველებიც არ ჩამოგრჩებით ზრდილობით და ორივე კულტურის ეს ასე ვთქვათ რაღაც ეტიკეტი რომ დავიცვათ კითხავ, აი როგორ არის პირის ნაცვალ სახელი? თქვენ და შენ ცალცალკე გაქვთ თუ როგორც მაგალითად ინგლისელებს you are ორივე? Იაპონურში ეს საკმაოდ რთული სისტემა. Მე ვერ შევძლებ ათვისებას ეხო, ხო? არა, მარტივად რომ ვთქვა, ესე იგი განსხვავებული. ეხლა იაპონური ენის ლექციას არ დავიწყებ. ხო, არა. არა მარტო ორი. არამედ კიდევ მრავალი გვაქვს, აი მაგალითად მეორე პირის მიმართვისთვის მრავალნაირი, ზოგი უხეშია, ზოგი ძალიან პატივცემულია და აი ბევრნაირი. Agresiv პირველი პირისთვისაც, აი მე რო ვთქვა, აი ბევრნაირი მე გვაქვს, აი ენაში, რომ აი ზოგი ძალიან თავმდაბალია, ზოგი რაღაც ამპარტავანია და ასე შემდეგ. აი ძალიან მაგარი. აი მე როგორ ვიხმარო, თან მინდა რომ შენ გითხრა. იმიტომ რომ ეს უფრო შეგვეფერება ჩვენ ასაკობრივად და მეორე უაღრესად დიდი პატივისცემა მინდა გამოვხატო. შენი ქართველებისადმი, ქართული კულტურისადმი დამოკიდებულებით ის გამო. იცი? იმიტომ რომ ქართველები ძალიან ვაფასებთ ადამიანებს, რომლებსაც ესმით ჩვენი კულტურა და საქართველოს ხიბლი. ზოგადად, ამიტომ მინდა რომ გითხრა თქვენ, რომელი ჯობია? ალბათ შენ უფრო მირჩევნია, რომ მიმართოთ. ხო, კარგი, ეხა მეორე კიდე პატარა. ეს ბატონო და სან როგორ არის? აი კოჯიმა სან, მაგალითად. დიახ, დიახ. შენ კოჯიმა სან არ ვარ და იასუჰირო შენ ნორმალურია. კი ბატონო. ესე მოგმართ. კი ბატონო. ეხა მე მინდა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს რამდენიმე მოკლე ინფორმაცია მივაწოდო შენს შესახებ, ვინც არ იცის რა თქმა უნდა, რომ იასუჰირო არის მთარგმნელი ქართული ლიტერატურის ისეთი მარგალიტების, როგორც არის ვაჟა-ფშაველას შემოქმედება, კლასიკოსების. დაიწყო თარგმანი საერთოდ ნოდარ დუმბაძის მებებია ილიკო და ილარიონით. არის ჯავახიშვილის, გამსახურდიას, გოდერძი ჩოხელის, ლაშა თაბუკაშვილის, გურამ რჩეულიშვილის ნაწარმოებების მთარგმნელი. მეორე ქართულის გარდა იცის სვანური, მეგრული, ლაზური, მე ვერ ვიტყვი რომ აი ვიცი, ვსწავლობ და ყოველ შემთხვევაში შეიძლება ჩემზე მეტად იცი ნამდვილად. და მესამე კიდევ რომ მეუღლე ყავს ქართველი,
calbadoni mede gocidit, kho? Da vaji romosats kvia shota. Eset chemtvis zalyan eseti ram aris. Aghsanishni da khas gasasmel. Ase rom ai mokle tsnobebi Yasuhiros shesakhet mogatsodet da modi davitsqot pirveli yaponelebit romlebmat sakartvelos shesakhet chaitanis. Ak dagupuri japonelebis khsovnistvis kartuladats ki atseria nu albat bevri pikrops ai ra japonelebi vin japonelebi ak tbilisi shva tbilisi meore msopriomi rotsa damtavrda ai aghmosavletshi ai chirdlets chinetshi mongoletshi ai im territoriaze vinci ibrdotnen japonelebi isini ai sabjota khilisuplebam ai qvanat qvet და შემდგომ საბჭოთა კავშირის სხვადასხვა რეგიონში გააგზავნეს და როგორც მუშახელი ამუშავეს და მათი ნაწილი იყო კავკასიის ტერიტორიაზეც და მათ შორის საქართველოშიც დაახლოებით 3000 იაპონელი ტყვე ჩამოვიდა 1946 წელს და იმათი ნაწილი ქვემო ქართლში იყო წალკასთან ახლოს და მეორე ნაწილი ქუთაისთან ახლოს და ძირითადად მაშინ შენდებოდა ქუთაისის ავტომობილის ქარხანა. დიახ, დიახ. ეხლაც რომ დგას, აი იმ შენობის მშენებლობაში იყვნენ ეს იაპონელი ტყვეები, ჩართულები. ამ ტყვეების ნაწილი დაიღუპა აქ ყოფნის განმავლობაში საქართველოში და აი იმ დაღუპლების ხსოვნისთვის არის დადგმული ეს ძეგლი, დიახ. Da, ogond, nu, bevri tsotskhali dabrunda Japoniashi da ert-ertma dazera tsigni sataurit shtabajileba sabchoda kavshirze. Tumtsa shinarsobrivat es aris shtabajileba Kutaisze, imtom rom es tqve, rogorc tqve Kutaisshi iqo. Diex. Da man itsoda rusuli da imtom ai garkvelzilat ai adgilobrivi khalktanats kommunikatsia sheezlo. Da ძალიან აი ზედმიწევნით აღწერა აი როგორც ნუ ჯერ ერთი ეს ტყვეები როგორც ხოვრობდნენ და როგორ მუშაობდნენ ქუთაისში და აი ქუთაისელები როგორ ცხოვრობენ რას სვამენ რას ჭამენ რას რააცვიათ და აი ქუთაისი როგორი ქალაქია ქუთაისის რუკაც არის დარტული ამ წიგნში ძალიან აი ძალიან აწყობილებს ძავი კითხავს ფათეშურის მეც და ალბათ ქართველების უმრავლესობა დიახ ძალიან საინტერესო და იაპონელებისთვის ნუ საერთოდ უცნობი ქვეყანა ეხლაც კი აი ძალიან ცოტა მიცი საქართველოს შესახებ და მაშინ მითუმეტეს ნუ ალბათ არავინ არ იცოდა საქართველოს შესახებ და მაშინ ეს ძალიან ეს ძვირფასი ცნობა იყო პირდაპირ საქართველოს შესახებ ისეთი ავტორის მიერ დაწერილი რომელიც რომელმაც თავისი თვალით ნახა საქართველო ახლა გადავიდეთ ძალიან საინტერესო თემა იაპონია და მომწურავე ეს რაღაც მიუწვდომელი ქვეყანა არის ჩვენთვის საოცნებო ბევრი რამ ვიცით ბევრი რამ არ ვიცით მოგეხმარებით პირველ რიგში მე მაინტერესებს აი როგორია მათი დამოკიდებულება თავისი ქვეყნის მიმართ აი მოდი პატრიოტისთან სამშობლოსთან იმპერატორთან დამოკიდებულებით დიახ იაპონიაში ჯერ კიდევ გვაქვს ეს იმპერატორის ინსტიტუტი და უძველესი დროიდან დღემდე შენარჩუნებული გვაქვს და ну, რა თქმა უნდა, იაპონელებშიც არის სხვადასხვა აზრის მქონე ადამიანები ამ სისტემის ამ ინსტიტუტის მიმართ, მაგრამ ზოგადად შემიძლია ვთქვა, რომ აი უმრავლესობას ну, მოსწონს, უყვარს თავიანთი იმპერატორი და ამ იმპერატორობის ინსტიტუტი და პატივისცემენ აი მაგალითად ჩვენ ჩვეულებრივი წელთაგრიცხვაც გვაქვს იაპონიაშიც ახლა წელი ეს წელი არის 2023 წელი მაგრამ პარალელურად იაპონიაში ხშირად ვამბობთ რომ ეს წელი არის ამ იმპერატორის იმპერატორობის მეხუთე წელი
მაგალითად 2023 წელი. ასეც პარალელურად იხმარება ეს მეორე წელთაღრიცხვა. ხო, ეს ხას უსვამს მოწიწებას რა. დიახ, დიახ. იმდენად არის ჩამჯდარი ამ იაპონიის საზოგადოებაში ეს იმპერატორების იმპერატორის ინსტიტუტი, რომელიც ძალიან ჩვენთვის ძალიან ჩვეულებრივია და ძალიან დიდად პატივს ვცემთ და გვიყვარს. Ai imperatoridan gadavidet traditsiebze, rom zalyan didi mishneloba aks Japoneistvis, Japonelebistvis, randomadats chven vitsit traditsiebs. Romelia is traditsia, romelsas tken akhla aktivurat, ase vtkvat mizdevt. Akhla me tbilisi vchovrob da sruliat moqvetili var am Japonur garemosgan. Magram mainz ragatsnairat e chamtsdari max es yapumeri traditsiebidan uzogert traditsias mivzdev chems ojakhshi svatasheris chem meuglemats itsis yapunuri ho yaponologia ramdena diag yaponologia da khshirat vesambebit kholme ertmanes yaponurat es mainz ragatsnairat upro ძირითადად კი ქართულად ვლაპარაკობთ და ჩვენს შვილთანაც ქართულად ვსაუბრობთ, მაგრამ რაღაცნაირად აი ვთქვათ დილამშვიდობისაა, რომ აი სახში მოვდივარ და აი მოვედი, რომ კარგად მოხვედი. აი ეს რაღაც უფრო იაპონურად კარგად ჟღერს. Ну, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში და უფრო რაღაცნაირად იაპონურად ვესალმებით ერთმანეთს. რიტუალებზე რას უეთყოდი? აი რიტუალებზე. აი ჩაისმისაც ჩვენ ახლა ლიტერატურიდანაც ვიცით ეს ჩაისმის რიტუალი, რელიგიათა აქვთ ოქცეული იაპონელებს. რამდენად შეეფერება ეს სიმართლეს? დიახ, აი იაპონურ ხელოვნებას აქვს ბევრი მიმართულება, მიმდინარეობა, მაგალითად ჩაის ცერემონია, კიდევ მხატვრობა. ტრადიციული ხელოვნება, რაღაც ნაკეთობები კიდევ, ну, ბევრნაირი. აი 1868 წელს რაღაცა გარდატეხა იყო იაპონიის ისტორიაში. მანამდე სულ ჩაკეტილი იყო იაპონია, აი უცხო ქვეყნებთან ურთიერთობა საერთოდ არ გვქონდა, ძალიან შეზღუდული გვქონდა და მაშინ 1868 წელს მოხდა ეგრეთ წოდებული მეიძის რევოლუცია თუ რესტავრაცია და მაშინ ქვეყანა გაიხსნა და მე მივიღეთ უცხოური კულტურები და გახშირდა უცხოელებთან, უცხოეთთან ურთიერთობა და მანამდე სულ ჩაკეტილი იყო რამდენი 200 წელი, 300 წელი სულ ჩაკეტილი მდგომარეობაში იყვნენ იაპონელები და ამ მდგომარეობაში რაღაცნაირად განივითარეს, აი თავიანთი კულტურა და თავიანთი ხელოვნება და მივიღეთ ახლა რაც შენარჩუნებული გვაქვს, ეს ჩაის ცერემონია, კიდე ეს ყვავილების დარგვის მორთვის ხელოვნება, იკებანა, დიახ, იკებანა, რასაც ქვია. დიახ, და ეს ტრადიცია კიდევ მოდის, გრძელდება და ახლაც შენარჩუნებული გვაქვს. და ბევრი მიმდევარიც ჯერ კიდევ ყავთ იაპონიაში. რახან რიტუალებზე ვსაუბრობ. დიახ. კინცუკი. კინცუკი, დიახ, დიახ. კინცუკი, ესეც ოქროს ძაფით ნამსხვრევების გამთელების ხელოვნება, მაგრამ ეს მეტაფორა სხვათაშორის გამოიყენა ქალბატონმა ლანა ღოღობერიძემ და ფილმი არის ქართული, ასეთი. დიახ. ოქროს ძაფი ქვია. აი ამაზე რას გვეტყოდით ამ მეტაფორაზე? დიახ, ეს ოქროს ძაფი, ეს მხატვრული გამოთქმა, აი სინამდვილეში ეს ძაფი არ არის, აი ოქროს, ხო, ოქროს ადნობენ და აი ოქროს საშუალებით, აი ვთქვათ, გატეხილ დამსხვრეულ ჭურჭელებს, აი ძველებს, ძველ დამსხვრეულ ჭურჭელებს ამთელებენ და აი აღდგენენ, აი როგორც იყო თავდაპირველად და თან აი ოქროთი არის შეწებებული, ეს ნატეხები შეძუღებული, დიახ, და ეს ოქრო რაღაცნაირად კიდევ უფრო ამშვენებს, რაღაცნაირად მორთვა გამოდის თან ამთელებს. ხო, მაგრამ საინტერესო ეს არის, თავისთავად ხელოვნება ძალიან საინტერესოა, მაგრამ ჩემთვის საინტერესოა როგორც მეტაფორა. აი დამსხვრეული ცხოვრების აღდგენა. რამდენად ახერხებთ თქვენ?
აი ამ ნამსხვრევებს, როდესაც რაღაცა წინააღმდეგობა, როდესაც რაღაცა ტრავმა, როდესაც რაღაც სერიოზული გაქვთ გადასალახი ამ ოქროს ზაფის გამო. ეს სხვათაშორის კაპიტანი რანას ფილმი ძალიან კარგი ფილმი იყო და იაპონიაშიც ვაჩვენეთ 2022 წელს შარშან და მე გაუკეთეს სწორედ იაპონურად სუბტიტრები და ბევრი იაპონელს მოეწონა ეს ფილმი და სხვათაშორის ამ ოქროს საფის ჩვენების შემდგომ ერთ-ერთი იაპონური გამომცემლობა დაინტერესდა მისი ავტობიოგრაფიით და გადაწყვიტეს მისი ქალბატონი რანას ავტობიოგრაფიის გამოცემა და ახლა მე ვთარგმნი ამას. ძალიან სასიამოვნოა, კიდევ ერთი ხიდი ესე იგი. ეს სხვათაშორის ეს იაპონიაში აი ეს მეტაფორა, აი ჩვეულებრივად აი არა გვაქვს ეს გადატანითი მნიშვნელობით არ ესმით იაპონელებს. ეს ქალბატონი რანას ინტერპრეტაცია და ეს იაპონელებისთვისაც სიახლე იყო და ძალიან საინტერესო იყო იაპონელებისთვისაც ნამდვილად. აი თითქოს გატეხილი ურთიერთობა ადამიანებს შორის, რაღაცა ტრაგედია რაც იყო წარსულში და იმისი გამთელება, ნუ აღდგენა და იმისი გადალახვა, უფრო ლამაზად რომ შეკეთება. რა კარგია, რა კარგია, რომ ქართულს ეკუთვნის ესა. ნამდვილად არაჩვეულებრივია. ნამდვილად იაპონელებისთვის სიახლე იყო ეს და კარგი იყო. იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან აქტუალურია გატეხილი ურთიერთობების გამთელება და გადავიდეთ ახლა როგორ უყურებენ იაპონელები აი ამ ურთიერთობის გაფუჭების მიზეზებს. მაგალითად ეს მიზეზი შეიძლება იყოს პოლიტიკა. არის თუ არა თანამედროვე იაპონიაში პოლიტიკა ურთიერთობათა გაფუჭების მიზეზი? და არის თუ არა ეს მიზეზი ხშირად? პოლიტიკა იაპონიაში, თანამედროვე იაპონიაში, ნუ რო შევადაროთ, რომ ვთქვათ საქართველოსთან, უფრო ნაკლებად არის წინაპლანზე ჩვეულებრივი ხალხის ცხოვრებაში და აი პოლიტიკურ საკითხებზე ჩვენ იშვიათად ვდაობთ, ვთქვათ მეგობრებში, ნაცნობებში. რაღაც თითქოს ჩვეულებრივი ხალხის აღქმაში პოლიტიკა თავისით მიდის და ჩვენ ვცხოვრობთ და და მაგრამ არის რა თქმა უნდა პოლიტიკური დაპირისპირება. აი არჩევნების წინ რა ხდება ხოლმე, როგორ მაინტერესებს? აა დიახ, იაპონიაში რა თქმა უნდა არის პოლიტიკური ძალები ხო უნდა მოიყვანოთ ქვეყნის სათავეში. ხოლმე ამ არჩევნების დროს ეს ნებათა ხელმა მატულობს თქვენ ერთობით ხელჩართულ ბრძოლაში თუ ესეც მიდის იკებანების ხოლმე? არის რა თქმა უნდა იაპონიაში პოლიტიკური დაპირისპირება და შეიძლება ხანდახან რაღაცნაირად ძალიან გაცხარდეს, მაგრამ რო შევადაროთ აკავრობას, უფრო რაღაცა წკნარად მიდის ხოლმე ეს პროცესი. თუმცა რა თქმა უნდა, იაპონიაშიც არის, ვთქვათ, ოპოზიცია და, ნუ, სახელმწიფო პარტია და, ნუ, უპირისპირდებიან ერთმანეთს და, ნუ, დავაც მიდის და რა ამცაფრებს ყველაზე მეტად ემოციებს? აი რა არის ის, რაზეც თქვენ ყველაზე პრინციპული დაპირისპირება გაქვთ და უშვათ შიდა სახელმწიფოებრივი? ну მაგალითად ეკონომიკა, იმდენი ძალა უკვე აღარ აქვს იაპონურ ეკონომიკას როგორიც ადრე ჰქონდა და აი მაგალითად შობადობას კლებულობს იაპონიაში და უკვე მოსახლეობის რაოდენობა ნერვიულობს კლებულობს იაპონიაში და ნუ საზოგადოებაც ნერვიულობს ამაზე, მაგალითად ეს ძალიან დიდი საკითხია ახლა იაპონიაში, თანამედროვე იაპონიაში. აგრეთვე საგარეო ურთიერთობაც, მაგალითად ჩრდილოეთი კორეა ყავს ახლა უსაფრთხო საფრთხე უშუალოდ მეზობლობაში და ეს ძალიან დიდი საკითხია. აგრეთვე ჩინეთის ფაქტორიც ძალიან მნიშვნელოვანია იაპონიაში. და ეს ძალიან საინტერესოა, საგარეო პოლიტიკას ოდნავ მოგვიანებით აუცილებლად შევეხებით. ჯერ მე მინდა განვაგრძო ის აზრი. აი შენ თქვი, რომ ჩაკეტილი იყო იაპონია 1868 წლამდე და მერე გაიხსნა. ამ ჩაკეტილობამ ხომ არ განაპირობა ის, რომ ძალიან ძნელია უცხო ტომელისთვის, სხვა ეროვნების ადამიანისთვის დამკვიდრება თქვენს ქვეყანაში? შეიძლება მაგითაც იყოს განპირობებული მართლაც, რომ იაპონელები მაინც
შეიძლება ისე თავისუფლად, აი როგორც მაგალითად საქართველოსი ან და სხვა ქვეყნებში, ისე თავისუფლად არ ღებულობენ მაგალითად უცხოელებს და და შეიძლება მართლაც უცხოელებს ეძნელებათ იაპონიაში ჩასვლა და დამკვიდრებათ. აა, იასუჰირო, თუ ვიფიქრია, რა არის ამის მთავარი მიზეზი? ენობრივი ბარიერი რომ არის ფაქტია. ჩვენ ამას ნამდვილად არის ისეთი. კითხულობდით სულ განსაკუთრებით საბჭოთა პერიოდში, ოვჩინიკოვი იყო ესეთი გაზეთ პრავდის კორესპონდენტი, რომელიც ცხოვრობდა იაპონიაში და იმის წიგნებს საკურა და მუხა და საკურის ტოტი და ამას კითხულობდით ძალიან დიდი ინტერესით, იმიტომ რომ ეს იყო რაღაცა საოცნებო ქვეყანა. და აი მას უწერია მაგალითად, რომ სკოლაში ვერაფრით ვერ მიიღვან ბავშვს, იმიტომ რომ ძალიან რთულია და იეროგლიფების რაოდენობა მაგალითად. დიახ, დიახ. რომელიც ალბათ 100,000-ამდეა, ხო? თუ მეტი არა. ნუ არსებობით კი არსებობს მართლაც ბარი ძალიან დიდი. ანუ ძალიან ძნელია და ბევრ სირთულეზე, ენობრივ სირთულეზე, რაღაც ტრადიციების შეუთავსებლობა. ეს შე როგორ ფიქრობ, რა არის კიდევგან? ენობრივი ბარიერი, რა თქმა უნდა, იქნება, აი ჩვენ რაღაც იაპონური ენა სინამდვილეში იმდენი რთული ენა არ არის. აი მაგალითად მე რომ მკითხოთ, აი ქართული ენა გრამატიკულად გაცილებით უფრო რთული ენა ვიდრე იაპონური, აი გრამატიკა. მაგრამ დამწერლობა არის ძალიან რთული, თქვენ როგორც აღნიშნეთ, ეს იეროგლიფები ძალიან ბევრი გვაქვს და ჩვეულებრივმა კაცმა რომ თავისუფლად წაიკითხოს ჟურნალები, გაზეთები და ასე შემდეგ, ანუ მაინც 2000 იეროგლიფი მაინც უნდა იცოდეს და ამ იეროგლიფთან ერთად ორნაირი ამბანი გვაქვს და ეს ყველაფერი უნდა იცოდეს კაცმა და ეს საკმაოდ რთული სისტემაა. იაპონელებისთვისაც რთული და ძირთანს ასწავლიან იაპონელ ბავშვებს სკოლებში. და ეს ნამდვილად ერთ-ერთი დაბრკოლება იქნება უცხოელებისთვის, ვინც ჩამოდის იაპონიაში და რომ იქ უნდათ რომ დამკვიდრდნენ. და შენ ახსენე დემოგრაფიული პრობლემები, ხო? და არ შეიძლება არ გკითხო ახალგაზრდებთან დაკავშირებით. მე ვიცი რომ ძალიან ესეთი პრობლემა არის, ჰიკი, ესეთი ჰიკი კომორიდია. ხო, მე არ ვიცი სწორად გამოვთქვამ თუ არა, ჩვენ ასე წერთ, ხო, ჰიკი ასე. არის ცნობილი ჩვენს ენაზე. დიახ. ახალგაზრდები, რომლებიც პრაქტიკულად ასკეტურ ცხოვრებას ირჩევენ. რო შეხედავ ხომ ასეთი განვითარებული ქვეყანა, სადაც პრაქტიკულად მოხსნილია ბევრი პრობლემა. ასე ჩანს შორიდან ყოველ შემთხვევაში. აი ამის ფესვისად უნდა იყოს ახალგაზრდების ასეთი პროტესტისა, როგორ ფიქრობ? კი, ნამდვილად სერიოზული პრობლემაა იაპონიაში, თანამედროვე იაპონიაში. ნუ ახალგაზრდები ხშირად რომ იკეტებიან და საერთოდ უარს ამბობენ სხვა ადამიანებთან ურთიერთობაზე და ასე ნუ მარტო ცალკე ცხოვრობს და ეს ფსიქოლოგიური მომენტია პირველ რიგში და ვთქვათ რაღაცა ტრავმა აქვთ ვთქვათ სკოლაში ჩაგრავდნენ და ამიტომ აღარ უნდა სხვებთან ურთიერთობა და იმისი ტრავმის გამო უკვე მარტო ცხოვრება უჩევნია ან და უფრო ფსიქოლოგიური მომენტია, მე ასე ვფიქრობ, მაგრამ არ ვიცი ევროპაში როგორ თვლიან. ძალიან მტკივნეულ საკითხს შევეხეთ, ჩაგვრა სკოლაში. ო, დიახ, დიახ. ასე რატომაც შორიდან ასე ჩანს, რომ იაპონელები ნაკლებად აგრესიულები არიან სხვის მიმართ და უფრო მეტად სასტიკების საკუთარი თავის მიმართ. რა სიტყოდი შენ? ზოგადად კი შეიძლება ვთქვათ, რომ ეს აგრესიულები ნაკლებად არიან, მაგრამ მაინც იაპონიაშიც გვაქვს ეს პრობლემა. სკოლებში მაგალითად და არა მარტო სკოლებში, ნებისმიერ ჯგუფში, ადამიანთა ჯგუფში, ვთქვათ, ერთობაში, დიახ, ერთობაში, ვთქვათ, რაღაცა კომპანიაში, ვთქვათ, რაღაცა ორგანიზაციაში, ნუ ერთმანეთს რომ ჩაგრავენ ხოლმე, კი ეს მომენტი აპნიაშიც გვაქვს და სკოლებში, ალბათ უფრო ჩემს ბავშვობაში უფრო მწვავე
თემა იყო, ეს პრობლემა იყო. ახლა უფრო ნაკლებად ალბათ, მაგრამ მაინც არის. ძალიან საინტერესოა ყოველთვის ამა თუ იმ კულტურის, ამა თუ იმ ერის ხასიათზე ლაპარაკი და როდესაც ასეთი შანსი გვაქვს, არ შეიძლება არ გამოვიღენო, არა? შენ აი რომ მოგცენ შემომქმედი ადამიანი ხარ, ან ქართული კულტურა, იცი? მეტ ნაკლებად და იაპონური კულტურის ნაკოფი ხარ შენ თავად. როგორ დაახასიათებდი აი ამ ორ კულტურას? ეს საინტერესოა. აი ორივე ქვეყანას აქვს ძალიან ხანგრძლივი ისტორია და დიდი ტრადიცია და აი აქედან გამომდინარე ორივე იაპონელებიც და ქართველებიც პატივს სცემენ აი ამ ტრადიციას და აი ამ ტრადიციების მიმდევრები არიან და აი აფასებენ თავიანთ ტრადიციას. აი ტრადიციული ხალხია, ასე ვთქვა, შემიძლია ვთქვა. ეს შეიძლება არ უფრო ჩემი სუბიექტური შთაბეჭდილება, მაგრამ აი იაპონელები უფრო რაღაცნაირად ცდილობენ რომ ჰარმონიულად რომ იყონ ერთმანეთთან მიმართ. მაქსიმალურად ცდილობენ რომ აი სხვები რომ არ ვაწყენინო არ ვაგიზიანო და აი აი ძალიან ხანდახან ზედმეტად ყურად აღწევენ ყურადღებას ამ აი სხვებთან ურთიერთობაზე. და ეს შედარების ამბავია, ნუ მაგრამ აი ქართველები უფრო რაღაცა ინდივიდუალები არიან, რაღაც უფრო აი ძლიერია, აი თვითონ აი რომ აი მოქმედებენ და ეს საზოგადოებრივ აზრს მეტად უწევენ ანგარიშს იაპონელები, ამის თქმა გინდა და ქართველები ნაკლებად. შეიძლება ესე ვთქვათ. Ну, აი იაპონელებს ეხერხებათ ხოლმე, აი რაღაც ვთქვათ, კოლექტიური მუშაობა, აი ჯგუფური მუშაობა, რომ ერთმანეთთან ერთად რომ ჰარმონიულად რომ იმუშაონ, ეს ეხერხებათ იაპონელებს და მაგრამ აი ქართველები უფრო რაღაც ინდივიდუალურად, აი ცალ-ცალკეა რომ აი მუშაობენ და ეს აი რომელია კარგი, რომელია ცუდი კი არა, აი განსხვავებულია, დიახ. Ну, ეს უბრალოდ ჩემი შთაბეჭდილება სუბიექტური და ну, რა თქმა უნდა, იაპონელებშიც და ქართველებშიც სხვადასხვანაირი ხალხია და ოჯახის მიმართ ეს ერთ-ერთი ფასეულობა იაპონიისთვისაც, ხო? და ჩვენთვის. აი ოჯახში როგორ არის ეს თაობები, შობლები და შვილები და შობლები და შვილიშვილები და ბებიები და ბაბუები. რეგიონებში დიდი ოჯახი აქვთ ხოლმე. მეც კი რეგიონში დავიბადე და გავიზარდე და სოფელში მეც აი ბებია ბაბუებთან ერთად და ჩემს მშობლებთან და ჩემს დასთან ერთად 6-ნი ვიყავით ერთ ოჯახში და ეს სამი თაობა, ან და შეიძლება 4 თაობა რომ ერთად ცხოვრობს იაპონიაშიც ჯერ კიდევ რეგიონებში ძალიან ჩვეულებრივია, თუმცა ქალაქებში უფრო ცალ-ცალკე ცხოვრობენ. ხო, მაგრამ აი მოწონთ ეს თუ აი როგორ გძნობ შენ ეს სიცოცხლის უნარიანი იქნება მომავალში თუ იქაც ჩაიჭრება ეს ხიდები? ა, დიახ, ესეც იცვლება, რა თქმა უნდა, იაპონიაში ყველაფერი იცვლება და ну ვერ გეტყვით, მაგრამ ну მაინც შენ არ ჩუნდება ეს ოჯახი, რომ აი დიდი ოჯახი რეგიონებში ყოველ შემთხვევაში და ეს ну ჩემი საკუთარი გამოცდილებიდან გამომდინარე ძალიან კარგი იყო. აი სხვადასხვა ხალხ, სხვადასხვა ასაკის, სხვადასხვა ხალხ თაობის ხალხთან დამოკიდებულება, აი როგორი უნდა მოიქცე თავისთავად ისწავლება და ბავშვები თვისებენ ამას და ეს კარგია რომ აი რომ ერთად ბევრი რომ ერთად ცხოვრობენ. შენ რამდენიმე ჟურნალისტის კითხვაზე როგორ გაიგეს, როგორ მიიღეს იაპონელებმა მებებია ილიკო და ილარიონი უპასუხე? თავი იყო სითბო და სიყვარული. ჩვენ რაზეც საუბრობთ ახლა, აქაც თავია სითბო და ალა სიყვარული. შენ როგორ ფიქრობ, ეს შენარჩუნებულია ჯერ კიდევ თანამედროვე ამ შემთხვევაში იაპონიაზე გელაპარაკებ? დიახ, თანამედროვე იაპონიაშიც ეს ჯერ კიდევ გვაქვს და ამიტომაც იაპონელებს ძალიან მოეწონათ, მართლა მოეწონათ ეს მებებია ილიკო და ილარიონი, განსაკუთრებით ამ აი ხალხს შორის ეს სითბო და სიყვარული, აი განსაკუთრებით ამ ზურაბსა და ამ ბებიას შორის.
ეს იაპონი იაპონელებსაც ძალიან მოეწონათ და ამიტომ ეხლაც კითხულობენ უკვე დიდი ხანია შესაძლოა ეს ციგნი 2004 წელს გამოვეც იაპონიაში თარგმანი და უკვე დიდი ხანია 18 წელია გასული მაგრამ მაინც ეხლაც კითხულობენ შენი ვაჟი რომელიც იზრდება აი ასეთ შერეულ ოჯახში ასე დედა ქართველი мама იაპონელი რა გინდა მან რომ აიღოს თითოეული კულტურიდან ყველაზე მეტად ეხლა ძირითადად ჩვენი შვილი ქართულ სკოლაში ჩვენ თბილისში ცხოვრობთ და ქართულ სკოლაში დადის და აი ქართულ გარემოში იზრდება და უფრო მეტად ქართველია ასე ვთქვათ ნუ ხასიათით და ნუ ქცევით ვიდრე იაპონელი და თუმცა რა თქმა უნდა იაპონურსაც გარკვეულწილად ვასწავლი ველაპარაკები იაპონურად და მინდა იაპონური ტრადიციიდანაც და კულტურიდანაც კულტურიდანაც ბევრი რომ აი ხო აი მიიღოს და აი თვისოს ახლა ბოლო სამი წელია ეს რაც კორონა დაიწყო ჩვენ ვერ ჩავდივართ იაპონიაში და ცოტა ნაკლებად ამ ბოლო დროს ქონდა ჩვენს შვილს ყოველ შემთხვევაში აი იაპონიასთან ურთიერთობა და იაპონელებთან ურთიერთობა საერთოდ და ამიტომ მინდა ახლა აღდგეს ეს ხშირად მინდა ჩავიყვანო იაპონიაში და ეს იაპონური კულტურიდანაც ბევრი რომ აი თვისოს განსაკუთრებით იაპონური წესრიგი შეიძლება ვთქვა რომ ეს ამით მე არ ვამბობ რომ ახლა საქართველოს წესრიგი არის და ასე შევდგა ეს იაპონური წესრიგი კიდევ ცოტა სხვანაირია და ეს იაპონური მოწესრიგებლობა ეს წესრიგი შეიძლება რომ კარგი იქნება რომ კარგად გაუჩნდეს ესე აი წესრიგი ძა ამნიშნელოვანი ფასეულობა არის და როდესაც იაპონელის წინაშე დგას არჩევანი წესრიგსა და უსაფრთხოებას შორის რას ირჩევს იაპონელი აი მაგრამ იყოს მასის დროს რომ იყო ახლა რომ ჩვენ ყველას უნდა დაგვეცვა შეგვეზღუდა საკუთარი თავი როგორ იქცეოდა იასუჰირო კოჯიმა მოწონდა ეს შეზღუდვა თუ მის თავისუფლებას მის შეზღუდულ უფლებებს იცავდა რა თქმა უნდა არ მომწონდა რომ შეზღუდული იყო ყველანაირი თავისუფლებისაგან მაგრამ ნუ მაინც საჭიროდ ჩავთვალე და საჭირო იყო ნამდვილად ამ საერთო სიტუაციიდან გამომდინარე და ამიტომაც ვიცავდი მეც რაც საჭიროა იმას ვიცავდი და ასეც იქცეოდნენ იაპონიაშიც მურაკამის დავესესხები მას უწერია რომ იკლევდნენ იაპონელების საყვარელ სიტყვებსო და აღმოჩნდა ორი ყველაზე უფრო გამორჩეულად მნიშვნელოვანი და საყვარელი სიტყვა მათთვის ეს იყო მოთმინება და მონდომება მე დავამატებდი ძალიან გავკადნიერდები და მაინტერესებს როგორ უყურებ მორჩილებას. აი ამ სამ ცნებასთან როგორია შენი დამოკიდებულება? საერთოდ იაპონელები რაღაცნაირად აი კანონ მორჩილი ხალხია და აი ნუ წესრიგს აქცევენ ყურადღებას, ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ და ამიტომაც ამისთვის საჭიროდ თვლიან, აი მოჩილი უნდა იყო და მოთმინებაც უნდა ქონდეს იაპონიაში. ესეთი აი ბუნებრივი პირობებია, სტიქიური მოვლენები ძალიან ხშირია, მაგალითად ტაიფუნი მოდის, ეს ხარიშხალი მოდის ძალიან ხშირად და მიწისძვრაც ჩვენ ძალიან ხშირად გვაქვს ყოველდღიური ამბავია და ამიტომაც ჩამოყალიბდა ეს იაპონური ხასიათი, აი მომთმენები არიან ამ ყველანაირი ან ტრაგედიის უბედურების მიმართ და აი ასე რაღაცნაირად უძლებენ აი ამ ბედს. ასე ახასიათებენ ხოლმე იაპონელებს. აი ძალიან საინტერესოა კიდევ ჰანტინგტონი, სემიუელ ჰანტინგტონი, რომელმაც დაწერა ცივილიზაციათა შეჯახება, იქ აქვს ცივილიზაციების ხასიათი, ასე ვთქვათ, განხილული და იაპონია როგორც ცალკე კუნძულია, აი ასევე ცალკე კუნძულად დგას. ერთადერთი ქვეყანა მისი აზრი და არა მხოლოდ მისი აზრის, რომელმაც განიცადა მოდერნიზაცია და არა
უთხრა ვესტერნიზაციას. ამის მიზეზად რა მეგაჩნი? მე ნამდვილად რას ფიქრობ, აი როგორ მოახერხა ეს იაპონია შენმა სამშობლო? პირველ სამეულში მოხდა იაპონია მეორე მსოფლიო ომის შემდეგ განვითარებული ქვეყნებისა, ხო? მიუხედავად იმ ამერიკელების მხრიდან დაბომბვების, მიუხედავად ოკუპაციის, მიუხედავად კოლონიების დაკარგვის, მიუხედავად წირი, ძალიან წირი ბუნებრივი რესურსების, იაპონია მაინც მოახერხა ეს. ისე რომ დასავლეთის გავლენა არ განიცადა. აი რა მიზეზი როგორ ფიქრობ? აი ამ ხასიათში, რა ზის იაპონურ ხასიათში ისეთი, რამაც ეს შეაძლებია? აი 1000 აი ეგანაც ვთქვი 1866-68 წელს მოხდა ეს მეიძის რევოლუცია, რესტავრაცია. და მაშინ გაიხსნა საერთოდ, მანამდე ჩაკეტილი იყო იაპონია როგორც ქვეყანა და მაშინ მასიურად დაიწყო უცხოელებთან და უცხო ქვეყნებთან ურთიერთობა და გაიხსნა ქვეყანა და მაშინ იმის მერე დაიწყო იაპონიის აი განვითარება როგორც თანამედროვე სახელმწიფო და შექმნეს სახელმწიფო სისტემები აი ევროპული ქვეყნების სისტემების მიხედვით მიბაძეს და ამიტომაც ჩვენ ვერ ვამბობთ რომ აი იაპონიამ არ იაპონიას არ განუცდია ეს ვესტერნიზაცია თუ აი დასავლური ქვეყნების ზეგავლენა. საერთოდ საინტერესოა ძალიან. პოლიტიკურადაც და კულტურადაც აი ძალიან დიდი ზეგავლენა განვიცადეთ და მიუბაძეთ ძალიან დიდ წილად და ამ და იმის საფუძველზე ნუ განავითარეს იაპონიის სახელმწიფოებრივი სისტემა და წესრიგი და ასე შემდგომ. და რაც შეეხება მეორე მსოფლიო ომის შემდგომ პერიოდში, რომ იაპონური ეკონომიკა რომ სწრაფად რომ განვითარდა და გაიზარდა, ну, რა თქმა უნდა, ამისთვის ბევრი სხვადასხვა ფაქტორი არსებობს, მაგრამ ამას წინათ, რამდენიმე წლის წინ აქ თბილისში იაპონიის საელჩომ მოიწვია იაპონიდან ერთი პროფესორი და მეც ვიყავ იმის საჯარო ლექციაზე და მისი აზრი იყო და მეც კი დავწმუნდი ნამდვილად ასეა, რომ ერთ-ერთი დიდი ფაქტორი იყო განათლების სისტემა. ეს იაპონიის იაპონიაში, შიგა იაპონიაში განათლების სისტემა იყო განვითარებული საკმაოდ ადრინდელი პერიოდიდან. ჯერ მაშინაც კი რომ აი ჩაკეტილი იყო იაპონია, მაშინაც იყო შიგ ქვეყანაში განვითარებული განათლების სისტემა და ძირითადი განათლება უკვე ჰქონდა ხალხს და ამან დიდად ხელი შეუწყო ამ ქვეყნის და ეკონომიკის განვითარებას. ახლა საგარეო პოლიტიკაზე კითხავ მე აუცილებლად და სწორედ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ შეიცვალა ყველაფერი და ამერიკის ჯარები, ბაზები, ესე ვთქვა, სამხედრო ბაზები არის განლაგებული თქვენს ტერიტორიაზე. როგორ უყურებს ამას იაპონელი ხალხი? როგორ აი როგორ უყურებს რიგითი იაპონელი? ყოველდღიურობაში განიხილება ეს საკითხი? არა. ინტერნეტ აქტიური საკითხი შეიძლება არ არის ახლა თანამედროვე იაპონიაში და ყოველდღიურ საუბარში ამაზე არ ლაპარაკობენ. თუმცა, რა თქმა უნდა, იაპონიაში გვაქვს ბევრგან ბევრი ქალაქში ამერიკის ჯარის ბაზები და შიგ იაპონიაში ბევრი ამერიკელი ჯარისკაცი ცხოვრობს და ну ханда-хан რაღაც პრობლემებიც ხდება ხოლმე, რაღაც ვთქვათ, ვიღაცა ამერიკელი ჯარისკაცი ცუდად იქცევა და რაღაცა ჩაიდინა და ისეთი რაღაცა ეს ყველა ხდება სადაც ასეთი რამ როცა ხდება, მაგრამ თვითონ აი როგორ ეს განცდა რომ უცხო ქვეყნის ჯარი დგას, აი ეს განცდა თუ აწუხებს თვითონ საზოგადოებას?
განიხილება ეს სატელევიზიო სივრცეებში? არის ამაზე ლაპარაკი? არის ლაპარაკი, მაგალითად, ნუ მოწინააღმდეგეები ყავს ამ მოწინააღმდეგებიც არიან. აი მაგალითად, სამხრეთში არის ოკინავას კუნძულები, იაპონიის უკიდურეს სამხრეთში არის ოკინავას კუნძულები და იქ ბევრი არის, ეს პატარა კუნძულია და მიუხედავად ამ პატარა კუნძულიროა, ძალიან ბევრი არის იქ, ინტენსიურად არის იქ განლაგებული ამერიკული ბაზები და ამიტომაც და ხშირად, უფრო ხშირად ხდება ამ ამერიკელებთან ურთიერთობაში რაღაც პრობლემები და იქაური მაცხოვრებლების უფლებები შერახულია და აი ამასთან დაკავშირებით კი აი ხშირად საუბრობენ ხოლმე იაპონიაში. და ვინც მომხრეა ამისი, მათი ძირითადი არგუმენტი რა არის? მეორე მიხრივ, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს აი დიპლომატიური ურთიერთობა, საგარეო ურთიერთობაში საფრთხე მაგალითად პირველ რიგში ჩრდილოეთი კორეა, რომელიც ხშირად უშვებს რაკეტებს ჩვენს თავზე და მართლაც ძალიან ესეთი მწვავე აქტუალური საფრთხეა და ამ საფრთხისაგან ამერიკელები, ამერიკელი ჯარისკაცები ჩვენ გვიცავს. მეორე მიხრივ ესეც არის და ამიტომ რომ გამვდევნოთ ეს ამერიკელი ჯარისკაცები, ასეც ვერავინ იტყვის და ეს წონასწორობა არის, წონასწორობა არის, ანუ წონასწორობის მოპოვება რთული. თქვენს კულტურაში წონასწორობაც და ჰარმონიაც ძალიან მნიშვნელოვანია. ახლა ძალიან მაინტერესებს დემოკრატია და თავისუფლება. განხორციელდა დემოკრატია იაპონიაში? სრულყოფილად შეიძლება არა და ალბათ ძალიან რთულია სრულყოფილად ამ დემოკრატიული სისტემის ჩამოყალიბება. მე მგონი არც ერთ ქვეყანაში ის იდეალური სახით ვერ განხორციელდა, მაგრამ იაპონიელები ჯერ კიდევ ცდილობენ, რომ უფრო დახვეწონეს სისტემა. კარგი, დიდი მადლობა. ახლა ფინალური ჩვენი ტრადიციული კითხვა, აი შემდეგი გაჩერება რაღაც სიმბოლო არის მომავლის, ხომ? აი აუცილებლად რას შეინახავდი მომავლისთვის და რას შეელეოდი? ეს რთული საკითხია და ისიც არის, რომ აი საზოგადოებაც თვითონ რაღაცა ცოცხალი ორგანიზმი ვითარდება და თვითონ ცოცხალია ნამდვილად. თვითონ ვითარდება და დარვინიზმი რომ არ იყოს, თვითონ რაღაცნაირად ვითარდება და თვითონ რაც საჭიროა, იმას ავითარებს და რაც არ არის საჭირო, იმას აგდებს და ალბათ ისეა, რომ აი როგორი იქნება მომავალში, ჩვენ რთულია, რომ აი ვერ ვწინასწარ მეტყოლებთ, მაგრამ აი მაგალითად ეს стереотипები რაცა გვაქვს, ეს ველი стереотипები, ახლა საზოგადოებაც, აი ტექნოლოგიაც და ყველაფერი ძალიან სწრაფად იცვლება, რაღაც ეს ისეთ ერაში ვცხოვრობთ და ეს стереотипები, ძველი стереотипები ამას მოიშორებთ. მოიშოროთ და თავს დავალებოთ და კი ბატონო, უფრო თავისუფალი და უფრო ღია უნდა ვიყოთ. და ყველაფრისთვის, იმა ყველაფრის მიმართ. დიდი მადლობა. მე ვიცი რომ შენ შეჭიდება გინდა ვეფხისტყაოსანთან, ხო? ხო, დიახ, დიახ. და წარმატება მინდა გისურვო. კიდევ ერთხელ გამოვხატო ჩემი დიდი პატივისცემა ყველა პირის ნიშნით, რომელსაც ხმარობთ იაპონურ ენაში, სამწუხაროდ არ ვიცი. დაგიდასტურო ჩემი აღტაცება კიდევ ერთხელ და მადლობა. გითხრა ყველაფრისთვის, რასაც ამ ორი კულტურის დასაკავშირებლად აკეთებ. მადლობა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.